99 წლის ასაკში გამორჩეული ქართველი შემოქმედი და კინორეჟისორი ოთარ იოსელიანი აღესრულა ალბათ ერთ-ერთი გამორჩეული უკანასკნელ მოჰიკანებს შორის, რომელმაც ქართული კინემატოგრაფიისა და კულტურის სახელი მსოფლიოს მოსდო. უამრავ შედევრს შორის, რომელიც ბატონმა ოთარმა შექმნა, სადაც ყველგან შეამჩნევდით შინაარსის კადრის მხატვრობის სცენარშიც კი მის გამორჩეულ სტილს თუ ხელწერას, როგორც გამორჩეული რეჟისორისა, რომლისთვისაც უმთავრესი ციცოცხლის ბოლომდე იყო ხარისხი მისი შემოქმედებისა, რომელსაც ემსახურა თავისი შეგნებული ციცოცხლის მანძილზე. მარტო მისი გიორგობის თვე რა დღის, როცა გაგანია გეგმიური ეკონომიკის დროს სრულად გააშიშვლა ღვინის საბჭოთა ინდუსტრიის მანკიერი მხარეები, სადაც არა დაგიდევდნენ ხარისხს მთავარი სტატისტიკა და გეგმის შესრულებისთვის იგზევით მადლობა იყო, რომ ეთქვათ, და ზემოდან წითელი დროშა ან სიგელი გადმოეცათ. არა და საფრანგეთში არავინ ყავს, ვისთანაც ღვინოს დავლევდი, იხსენებდა ბატონი ოთარი. ეს სერიოზული პრობლემაა. საქართველოშიც თითქმის იგივე სიტუაციაა. 2-3 კაცის გამოკლებით. ბატონი ოთარის ახლობლები, ნაცნობები იხსენებენ ისტორიას. ბევრ ისტორიებს იხსენებენ, მაგრამ მათ შორის ერთ-ერთია საერთაშორისო კინოფესტივალზე მაგიდასთან ჩამოგვიჯდა სოჭის კინოფესტივალის კინოტავრის გენერალური დირექტორი, რომელმაც ფესტივალზე დაპატიჟა ოთარ იოსელიანი და ძალიან სთხოვა უარი არეთქვა. ბატონმა ოთარმა შეწუხებული სახით უთხრა, რომ ძალიან უნდა ფესტივალზე სტუმრობა, მაგრამ არაფრით არ შეეძლო, რადგან მამამ სიკვდილის წინ დააფიცა. სანამ სოჭი საქართველოს არ დაუბრუნდება, იქ ფეხი არ ჩადგაო. ასე რომ ფიც ვერ გავტეხო. მხოლოდ ბატონი ოთარის ახლობლებს შეეძლოთ გაერჩიათ მისი ხუმრობა, შაყირი და სიმართლე, რომელიც ერთი თბილისელი ბიჭის თბილისურად ხულიგნორი, ანუ განათლებული და ზრდილობით სავსე სიცოცხლის თამდევი იყო. აცხონოს ღმერთმა ნამდვილი ქართველი და თბილისელი ევროპელი. ბიზნესის კვირეული დასრულებულია.